ბათუმელი მკვლევარები მუჰაჯირების ისტორიის კვალდაკვალ საზღვრის მიღმა მცხოვრები ჩვენებურების ყოფასა და თავისებურებებზე ექსპედიციის წევრების მიერ მოკვლეული მასალები ერთ მონოგრაფიულ ნაშრომში გაერთიანდება. Როგორია მუჰაჯირთა შთამომავლების თანამედროვე ცხოვრება და მათი კულტურა. ბათუმის უნივერსიტეტის მეცნიერთა ჯგუფთან ერთად თურქეთში დროს გადამღები ჯგუფიც იმყოფებოდა. ექსპედიციის კიდევ ერთი სიახლე რუსუდან აბაშიძის რეპორტაჟში. შავშეთიდან, ართვინ შავშეთიდან. წარმოშობით ქართველი ახმედ ჩინარი მისი წინაპრები შავშეთიდან ბურსის რეგიონში გამოსახლების მიზეზებს გვიხსნის. იქა მე არ იყო. მიწა არ იყო, ბაირი. ვერაფერ ვერ თვესებდით, ვერ მოხაკა. აქ კიდე გვაქვს, yani. სიღატაკისგან თავის დასაღწევა ჩვენებურებმა ახალი ტერიტორიების ათვისება და შიდა პროვინციებში მიგრაცია მე-20 საუკუნის 40-იან წლებში დაიწყეს. ახალ რეალობაში გამოსახლებული ართვინელების, შავშელების და კლარჯელების შემოსავლის ძირითადი წყარო სოფლის მეურნეობა გახდა. ართვინ ბათუმიდან ართვინ მივეცან. ქართულთა თურქეთში განსახლების გეოგრაფიას და ქრონოლოგიას ბათუმის უნივერსიტეტის პროფესორი მალხაზ ჩოხარაძე უკვე მესამე წელია იკვლევს. ისტორიული წინამძღვრების მიხედვით ის მუჰაჯირებს რამდენიმე ნიშნით აჯგუფებს. ერთმა ნაწილმა იცის ქართული ენა, მეორე ნაწილმა არ იცის ქართული ენა, ანუ მე გულისხმობ ამ შემთხვევაში იმათ, ვინც მე-19 საუკუნის 70-იან წლების ბოლოს 80-იან წლებში წამოვიდა ქართულენოვანი სოფლებიდან. იმათ დღემდე მოიტანეს ქართული ენა და ვინც არაქართულენოვანი სოფლებიდან წამოვიდა, ბუნებრივია რომ ვერ მოიტანეს ქართული ენა. მაგალითად, ჩვენ ბურსას ცენტრალურ რაიონში ვნახეთ სოფლები, სადაც არიან ქართველ მუჰაჯირთა შთამომავლები 12 სავანეთა მხარიდან. შავი ზღვისპირეთში, ორდუს პროვინციაში, ბალიქესირში, ბურსასა და მარმარილოს ზღვის რეგიონის სხვა პროვინციებში არსებული ქართული სოფლები ბათუმის უნივერსიტეტის სამეცნიერო ექსპედიციის წევრებმა 3 წლის განმავლობაში ფეხით შემოიარეს. ყველა ეს სოფელი პროფესორმა მალხაზ ჩოხარაძემ სპეციალურად შედგენილ რუკაზე აღნუსხა და საზოგადოებას ქართველთა კომპაქტური განსახლების პირველი თვალსაჩინო მასალა შესთავაზა. ყველაზე უფრო მრავალრიცხოვანი ქართველობა არის უნიეს რაიონში, ანუ ილჩეში, შემდეგ ქოჯაელში აქ ყველაზე უფრო ქართული რაიონი არის გოლჯიკის რაიონი, საქარიას პროვინციაში ყველაზე უფრო ქართული რაიონი არის ჰენდეკის რაიონი და ბურსაში ინეგოლის რაიონი. იმდენად ამ 4 რაიონში, ამ 4 პროვინციაში შეიძლება ითქვას, რომ თავმოყრილია თურქეთში მცხოვრებ ქართველთა მუჰაჯირთა შთამომავლებს გულისხმობ დაახლოებით 40-50%. ქართველების თურქეთში განსახლების პროცესი დეტალურადაა აღწერილი ქართულ ისტორიოგრაფიაში, თუმცა საკმაოდ მწირია ინფორმაცია მათი ასიმილაციისა და ადგილზე წარმართული ცხოვრების წესის შესახებ. არის დოკუმენტები კიდე, რომელიც აღწერს, რა თქმა უნდა, მთლიანობაში არა ნაწილობრივ ამ მუჰაჯირობის პროცესს, რაც გვაძლევს გარკვეულ სტატისტიკას. პროფესორმა ზაზა შაშიკაძემ ანკარის და სტამბულის არქივებში მიკვლეული ოსმალური პერიოდის დოკუმენტების შესწავლა სწორედ იმ მიზნით დაიწყო, რომ ისტორიაში არსებული ეს ვაკუუმი შეევსო. თუ შევადარებთ ჩვენ ამ მუჰაჯირობის შემდგომ მონაცემებს ამ მანამდელ მონაცემებთან, მივალთ ალბათ რეალურ სურათთან, თუ რა მოცულობაზე იყო, თუ რამდენი ადამიანი, თქვათ კონკრეტულად წამოვიდა იმ ტერიტორიებიდან. ქართულ ისტორიოგრაფიაში არის ამაზე მონაცემები, რა თქმა უნდა, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ცალკე, იმიტომ რომ არ იყო შეჯერებული აქაურ სიტუაციას. ჩვენ ვიცით მუჰაჯირობის პროცესის დაწყება, თუ როგორ დასრულდა და როგორ განვითარდა უკვე ოსმალეთის ტერიტორიაზე, მაშინდელზე, მოკლედ არ ვიცოდით და ამ დოკუმენტების დახმარებით ჩვენ მივდივართ გარკვეულ რეალურ სურათამდე. ქართულ სოფლებს ბურსის და მარმარილოს ზღვის რეგიონში ეთყობათ, რომ ჩვენებურებმა თურქეთში განმოსახლების დროს შეინარჩუნეს სამშენებლო საქმის ცოდა. ექსპედიციაში მონაწილე ეთნოგრაფებისთვის თვალშისაცემია თურქულ გარემოში შეძენილი სამეურნეო თავისებურებებიც. არის სახლი, სადაც სამეურნეო ნაგებობები და საცხოვრებელი ნაგებობები იმგვარად არის ორგანიზებული, ასევე ღობე, რომ შიდა სივრცე იყოს დაცული გარე მაყურებლისაგან, ადამიანისაგან, რომელიც ქუჩაში მოძრაობს. ამგვარად მიღწეული არის მაქსიმალური ჩაკეტილობა და იზოლაცია. ტრადიციული არქიტექტურული სტილით აგებული სახლები ქართულ სოფლებს თურქულისგან განასხვავებს. წინაპრების მიერ აგებულ სამოსახლოებს შთამომავლები არ ანგრევენ და როგორც რელიკვიას ისე ინახავენ. დავაკვირდით ერთ ვითარებას, რომ თითქმის ყველა კარბიდამოში ეს ძველი
მამაპაპური ნალიებია შემონახული, რომლებიც ძალიან ხშირად უფუნქციოა, მაგრამ ნალია მაინც დგას. ასევე ხელის წისქვილი, რომელიც არის, ან ღომის საცეხველი. ფაქტიურად მათ არ იყენებენ, მაგრამ ისინი კარმინდამბოში დგას, როგორც ატრიბუტი, რაღაც ისტორიული მეხსიერების, კულტურული ფასეულობების. ყოველ ქართულ სოფელში მეჩეთთან ჩაისახლებია მოწყობილი, როგორც მამაკაცების თავშეყრის ადგილი. ქალები დიასახლისობასთან ერთად სამეურნეო საქმეებსაც ითავსებენ, თუმცა თურქული კულტურის და საზოგადოებრივი ცხოვრების წესის ზეგავლენით მათი დატვირთვა თანდათან შეიცვალა. ახლა ჩვენებურების სოფელში არსებული რეალობა კვლევის ახალ მასალას აწვდის ეთნოგრაფ რუსლან ბარამიძეს. იმ შემთხვევაში თუ კავშირი უფრო მეტია ქალაქურ კულტურასთან და სოფლის ფუნქცია იცვლება არასოფლიდან გადადის დასასვენებელი ადგილის ფუნქციით, ამ შემთხვევაში ქალაქური ზეგავლენა გარკვეულწილად მნიშვნელოვანია და სოფლებისათვის დამახასიათებელია უფრო შერეული ფორმები, ტრადიციის შედარებით სუსტი ვარიაციები და ქალის ფუნქციების უფრო ბუნდოვანი როლი. მუჰაჯირების განსახლებისა და ასიმილაციის პროცესის შემსწავლელი მასალების დიდი ნაწილი უკვე მომზადებულია, თუმცა სრულყოფილი სურათის შესაქმნელად ბათუმის უნივერსიტეტის პროფესორები პირად დაკვირვებას და მუჰაჯირთა შთამომავლების აღწერას თურქეთის ქართულ სოფლებში მომავალ წელსაც გააგრძელებენ.